Швейцарияში რეფერენდუმი ჩატარდა, რომლის დროს მოსახლეობამ სამ კითხვას უპასუხა. ერთ-ერთი კითხვა საპენსიო სისტემის რეფორმას ეხებოდა. შვეიცარიელმა მომრჩევლებმა ხმაძველი საპენსიო სისტემის შენარჩუნებას დაუჭირეს. უმსხვილესი პროფკავშირების წარმომადგენლები ამ შედეგს მოქალაქეების გამარჯვებად მიიჩნევენ იმ მაღალ ჩინოსნებზე, რომლებსაც პენსიების შემცირება სურდათ. მეორე კითხვა ცხოველთა სამყაროს წარმომადგენლების შესახებ იყო. ცხოველთა დაცვის შვეიცარიული ფედერაცია დიდი ხნის განმავლობაში ითხოვდა, რომ ყველა ცხოველს, რომლის უფლებები დაირღვევა, პერსონალური ადვოკატი ყოლოდა. ჯერჯერობით ქვეყანაში მხოლოდ ერთი ასეთი სპეციალისტია, ანტონიო გეჩილი. ჩვენ ცხოველთა დაცვის კარგი კანონი გვაქვს, რომელშიც ცოტა ხნის წინ შესწორებები შევიდა. ეს შესწორებები სხვა ქვეყნებშიც განიხილებოდა. კარგია, რომ შვეიცარიის მოსახლეობა ამ თემასთან დაკავშირებით საკუთარ აზრს გამოთქვამს. შვეიცარიელების ორმა მესამედმა ცხოველებისთვის ადვოკატების ყოლა საჭიროდ არ მიიჩნია. რეფერენდუმის მესამე მნიშვნელოვანი საკითხი სამეცნიერო კვლევებში მოხალისეების მონაწილეობის რეგლამენტაცია იყო. რეფერენდუმზე შეთავაზებულ ამ კანონს მოსახლეობა მხარი დაუჭირა.